მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ასეთ თემაზე, მოღალატია თუ ერთგული? ანუ ტაროს ვეკითხებით ჩვენ, კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ, რამდენად ერთგულია? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. რა პასუხი ექნება? ორაკულს თქვენთვის გაიშლება ორაკული. თქვენთვის გაიშლება ორაკული. კონკრეტული პიროვნების ერთგულებაზე იშლება ტარო. ლენორმანის ორაკული. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. და ეს ვიდეო ეხება ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასე მამაკაცებს. ვნახოთ აბა. ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს პარტნიორს ერთგულად თქვენს მიმართ. ვნახოთ, რამდენად ერთგულია მისი ფიქრები, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რა უნდა, რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე თქვენზე? რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? ნახოთ აბა, ამ ყველაფერზე რა პასუხი აქვს ორაკულს თქვენთვის. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. კარგით. აბა ვნახოთ ჯერ. პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას, თქვენ ორს როგორ ხედავს. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულებაზე იშლება ორაკული. მოღალატია თუ ერთგული მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ? როგორ ხედავს თქვენს აი ამ წყვილს ორივეს, როგორ ხედავს? ოჰ, რა კარგია. ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ აი ამის მიხედვით ძალიან ერთგული ჩანს. ძალიან. და სხვადასხვაგვარად მოწადინებულია, რომ ამ ურთიერთობას კონდეს გაგრძელება და დაგვირგვინდეს დაოჯახებით. ამ ადამიანს უნდა ეს. და სხვადასხვაგვარად ნახეთ სამყაროს მიერი ციფრიც, ცხრიანი, 1 + 8 ხო გამოდის 9 და 9 არის სამყაროს კოსმიური ციფრი. მადლი გამოდის თქვენზე, კოსმიური მადლი. და ეს იმას ნიშნავს, რომ სამყარო გიწყობთ თქვენ ხელს. ვნახოთ მისი ფიქრები. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ყველაფერს კარგს ფიქრობს თქვენზე. მაგრამ არის რაღაცა, იცით რა, რაღაც დაბრკოლება თითქოს ამ ურთიერთობაში, იცით, თითქოს ვიღაცა გიშლით ხელს, თითქოს რაღაცა სიტუაცია გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად, წყნარად, შვიდად, ტკბილად. რაღაცა გარემოება, თითქოს სოციუმი, თითქოს ხალხი. აი, ვიღაცები გიშლიან ხელს, იცით? თქვენზე საუბრობენ. თქვენ ხართ მათი სალაპარაკო თემა. აი, რა გქვთ სალაპარაკო, ნახოთ აბა. რვიანის თასები. რვიანის თასები არის ამასთან დაკავშირებით ფიქრი და გამოსავალის ძიება. ძიებაზე ფიქრი. ნახოთ აბა შემდეგ რა სიტყვის ორაკული. შვიდიანის კვერთხები. რაღაცა გიშლით ნერვებს. რაღაცას მიაქვს თქვენი ენერგია. აბა ნახოთ რა არის ის რაღაცა თუ ვიღაცა. რა არის ის რაღაცა თუ ვიღაცა. რაღაცა მთავრდება. თითქოს ძველი ურთიერთობა მთავრდება და რაღაცა ახალი იწყება, მაგრამ ეს ზალაშია. ეს რჩება თქვენს გვერდით. რაღაცა ძველი მთავრდება და იწყება ახალი. რომელზედაც უფრო თამამად ლაპარაკობთ თითქოს. დარწმუნებული ხართ, დარწმუნებული ხართ თქვენ რაც გინდათ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ თქვენ გინდათ
ის პიროვნება ნამდვილად, მასში დარწმუნებული ხართ. Და ნახეთ, ამოვიდა კიდევაც აი თქვენი ერთად ყოფნა, ბუდის შექმნა, ოჯახის შექმნა, თქვენ ორნი ჩანხართ აქ. ხედავთ? სიყვარული. აბა ნახოთ, რა გაგზელება ექნება ამას, ხო? რა გაგზელება ექნება ამ მოდით ეს დანარჩენებს ავიღებ და ცალკე შეკითხვას დავსვავ. აი ესე. Ამ სიყვარულის და ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ნახოთ. სამყაროს თანადგომა, კი ბატონო, ძალიან კარგი. სიხარული. აქ არის კიდევ ვიღაცა პიროვნება, მამაკაცის სახით, თითქოს მამაკაცის სახით, ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, ხო, დიდი, ცოტა მეტი ასაკის. შეიძლება мама თქვენი იყოს, ან მოკლედ ვიღაცა, ან შეიძლება სამამამთილო, აი ასე ვთქვათ, შეიძლება მისი мама. რაღაც ისეთი სუსხი მოდის მისგან, თითქოს არ უნდა ეს ურთიერთობა. შეიძლება мамаც არ იყოს, მაგრამ ვიღაცა პიროვნება, რომლისგანაც ცოტა არ იყოს აი ესეთი ესეთი დამოკიდებულება და ხელს უშლის, ხელის შეშლა უნდა ამ ურთიერთობისთვის. ნახეთ, ამ ბედნიერებისთვის უნდა რომ ხელი შეგიშალოთ. აი ეს არის ბედნიერება და ვიღაც მამაკაცი გიშლით ხელს. ნახოთ, ახლა მე მაინტერესებს. ესე იგი, ჩვენ ძირითადად კონკრეტულად დავაკონკრეტოთ, საუბრობთ რაზე. მოღალატეა თუ ერთგული? აი ეს თქვენი პარტნიორი როგორ მოიაზრება ორაკულით? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული ამ თქვენს პარტნიორს. მისი ერთგულება როგორ ჩანს, როგორ ხედავს მისი ერთგულება? აქ ჩანს ხრიანის კვერთხები. ეხლა ნახეთ რა ხდება. ურთიერთობა და თან პლუს აი ეს ჩიხური მდგომარეობა. ცოტა ჩანს აი აქ თქვენი პარტნიორის გადაღლა, იცით, ბრძოლისგან დაიღალა. ბრძოლისგან და პრობლემებისგან, რომ შეინარჩუნოს აი ეს ურთიერთობა. არის რაღაცა ინფორმაცია, ინფორმაცია ერთგანაც და მეორედგანაც. ინფორმაციები. აი აქ ცოტა მოძველებული და აქ კიდე უფრო ახალი ინფორმაცია. ხო, ნახოთ, ეს ახალი ინფორმაცია რა არის. მოკლედ, ეს ადამიანი გიდგათ გვერდით. ეს არის თქვენი მფარველი და მწველი ენერგია, აი მარჯვენა ხელი, სულიერ და ფიზიკური მეგობარი, ნუ არ ვიცი, სასწაულია, სიძლიერეს გრძნობთ თქვენ მასთან ერთად. და მისგან მხარდაჭერას გრძნობთ და ბედნიერად გრძნობთ თავს. და ისევ და ისევ ამოდის ეს. მასთან ერთად. აი ნახეთ, მასთან ერთად ჩანს ოჯახის შექმნა. შეხედეთ. ოჯახის შექმნა და ეს ადამიანი გიდგათ გვერდით. ეს უფრო ქალბატონებისთვის არის ეს ინფორმაცია. ეს არის ქალბატონებისთვის. ოჯახის შექმნა. კი ბატონო, ეხლა მამაკაცებისთვის გავშალოთ. მამაკაცებისთვის. როგორ ხედავს თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას? მოღალატეა თუ ერთგული მისი დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში? ნახოთ, ჩაფიქრებულ პიროვნება. ჯერ როგორ ჩანხართ თქვენ, ნახოთ, ორივე ერთად. როგორ ჩანხართ თქვენ ორივე ერთად? მამაკაცებისთვის, აი აქ ჩანს ამ ეტაპზე რაღაცა სხვადასხვა გზებია. შეიძლება დისტანციურად ხართ, შეიძლება დროებით გაშორებული ხართ. აბა ნახოთ, ეს დროებითია თუ სამუდამო? ნახოთ. აჰა, თქვენ ამახვედით, ნახეთ. თქვენ გამოჩნდით. თქვენ გამოჩნდით. თქვენთან მიმართებაში ვიღაცა გიშლით ნერვებს, ვიღაცა გართმევთ ენერგიას. ნახოთ, აბა ვინ შეიძლება იყოს ეს? შეიძლება იყოს ვინ ან რა? რა? კი ბატონო, რაღაცა პრობლემა.
რაღაცა პრობლემა, ეს არის, როიტყვიან, შეიძლება ითქვას მოწმენდილ ცაზე გავარდნილი მეხი. Ну, რაღაცნაირად თითქოს ინფორმაცია მოდის, მაგრამ ეს ინფორმაცია როგორია, იცით, საუბრობს აი ამ პრობლემაზე. გარკვეული პერიოდი თქვენი მარტოობა ჩანს, შემოკარგო და აბა ნახოთ ახლა შევეკითხოთ როგორ ხედავს იმ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას მეორე ნახევარს, როგორ ხედავს ორაკული. მამაკაცებისთვის იშლება. ვიდეოს პირველი ნახევარი დაეთმო ქალბატონებს და ვისაუბრეთ კონკრეტულ პიროვნებაზე, მოღალატეა თუ ერთგული და ვიდეოს მეორე მხარე ეთმობა მამაკაცებს. მამაკაცებისთვის, კი ბატონო, ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა სერიოზულად. საუბარი იყო დაოჯახებაზე, ხელის მოწერაზე, დანიშნვაზე, მაგრამ ნახოთ რა მოხდა შემდეგ, რაშია საქმე, რა მოხდა. შვიდიანის თასები, ხუთიანი, კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ ყველაფერი დამთავრებული არ არის. აბა ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის. უფ, ამოვიდა ქალბატონი, რაღაც ნაწყენი გაბრაზებული, კონფლიქტურად ამოვიდა თქვენთან, რა უნდა, რას გთხოვთ? რაღაცა პრეტენზიულია, ხო? ამ ქალბატონ სავარაუდოდ მოსწყინდა ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ მის გვერდით ეს ამოვიდა. ცხრიანი ყვავი, ეს ტაროში არის რაღაცა კოშმარიდან გამოსვლა. მე არ ვიცი, თქვენთან ურთიერთობა კოშმარად ექცა მას? აბა თქვენ თვითონ გადახედეთ თქვენს ურთიერთობას. ტაროზე მეტად უკეთესად თქვენ გეცოდინებათ. რატო იგრძნო ამ ქალბატონმა ცუდად თავი თქვენთან? რატომ იგრძნო თავი ცუდად? აბა ვნახოთ მისი მობრუნების პერსპექტივა, ვნახოთ. აბა რა გითხრათ, შემოკარგო ეს ადამიანი, თქვენი ბედი ნამდვილად არ არის. ეს ქალბატონი თქვენი ბედი არ არის. აი აქ შეიძლება ითქვას, რომ ახაცას თამაშობს, იცით? თამაშობს, რაღაცა თავის როლი აქვს თქვენ ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ ეს სულაც არ არის სანერვიულო. ეს უბრალოდ რაღაც სამყარომ გამოგიგზავნათ, განსაცდელი, რაღაცა გაკვეთილი, რომ თქვენ ჩაგებარებინათ ეს გაკვეთილი და ეს განსაცდელისგან რაღაც გამოცდილება მიგეღოთ, რომ არსებობენ აი ესეთი გოგოები. გოგო, რომელიც სიცრუით შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. რაღაცის გამო, რაღაც ჩანაფიქრის გამო, არ გამოუვიდა, გავიდა. რა პრობლემაა? მისთვის ეს არაფერი პრობლემა არ არის. მაგრამ აი ეს არის, რომ თქვენ შეგიყვარდათ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები თქვენზე ძალიან ცუდად მოქმედებს, ძალიან შხამავთ, როიტყვენ, ენერგეტიკულად შხამავთ. და ვნახოთ გამოსავალი, ხო? გამოსავალი. Ну, აქ ჩანს თქვენი ხასიათის შეცვლა. ეს ხებთანაც იჩენთ რაღაც ისეთ უხეშობას და ასე შემდეგ. აი ეს ქალბატონი ამოდის აი აქ. ბედნიერება, რომელიც ასე შეაჩერა თქვენთან მიმართებაში, თქვენ დაგაიმედათ და ამ დროს ხო, ისევ და ისევ თქვენ ჩახართ. ნახეთ, თქვენ ჩახართ რაღაც უფრო გაძლიერებული. თითქოს ამთავრებთ ამ ურთიერთობას, ძალიან შეგნებულად უდგებით, კი ბატონო. დრო გავადა, ყველაფერს გადააფასებთ და თქვენ ჩახართ უკვე გაძლიერებული. ეხლა ნახოთ, თქვენ ჩახართ გაძლიერებული. საით იყურებით, იმიტომ რომ ლენორმანში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიმართულებებს. აი, აქეთ იყურება, ხო, ეს ცხოველი, რომელიც ასოცირდება ძლიერ სქესთან, მამაკაცთან, ღონიერი, ფიზიკურად ძლიერი. საით იყურება ეს სტატუჩა? აბა ნახოთ. საით იყურება? ემოციებთან არის დაკავშირებული, გრძნობებთან არის დაკავშირებული. მართალი აცნობიერებთ, ჯერ არ ხართ მომზადებული, შეიძლება ფინანსურად, ეკონომიურად თუ რაღაცაა მიზეზი, მაგრამ თქვენ გინდათ ოჯახის შექმნა. ყველაფერი მიდის აქეთ, თქვენი სურვილი, თქვენი იმედი, თქვენი მიზანი არის ეს, რომ შეიქმნას ოჯახი.
და ვნახოთ თქვენი მეორე ნახევარი, როგორ მოიაზრება თქვენი მეორე ნახევარი. ნახეთ წიგნი, რომელიც ისეთ სინათლეს შეიცავს. ათიანის მონეტები. კი ბატონო, და ოჯახების მშვენიერი ინფორმაცია. ახლო მომავლიდან. აი ნახეთ, შედგა პროგრამა თქვენთვის. შედგა პროგრამა, აი ასეთი. თქვენი სურვილი და ოჯახების მიმართ და დაოჯახება. მაგრამ ჯერ არ ჩანს ქალბატონი. და სავარაუდოდ ეს გაჟღერდება, გამოჩნდება და ეს ყველაფერი იქნება თქვენთვის ნათელი. წიგნი, რომელიც ჯერ დახურულია და არ ჩანს ეს ინფორმაცია ჯერ. თქვენამდე არ მოსულა, მაგრამ ეს ყველაფერი იქნება თავის დროზე. წიგნიც გაიხსნება, ინფორმაციაც გაჟღერდება და ნახავთ კიდევაც თქვენს მეორე ნახევარს, რომელზედაც თქვენ შექმნით მშვენიერ ლამაზ ოჯახს. ფუძის შექმნა, ოჯახის შექმნა, აი ეს არის თქვენთვის. მამაკაცებო, თქვენთვის არის ეს. შეგიძლია დაასკრინოთ, შეინახოთ და ეს პროგრამა ყოფილიყოს თქვენი ბედნიერების მომყვანი თქვენ ცხოვრებაში. დაგეხმარებათ აი ეს სამი არკანის უნიკალური ინფორმაცია. ერთად აი ეს სამი არკანი ერთად არის უკვე ძლიერი და ძლიერი ინფორმაციული პროგრამა შეგიქმნათ. დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში და ნუაჩვენებთ ბევრ ადამიანს. საერთოდ ნურავის ნუაჩვენებთ, ეს იქნება თქვენი საიდუმლო. რომ ამან იმუშაოს თქვენი პირადი ცხოვრების აწყობისთვის, თქვენი დაოჯახებისთვის, თქვენი გაბედნიერებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, ქალბატონებო და ბატონებო. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა უღრმესი მადლობა გითხრათ ყველას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, ესეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით ხართ უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით ტაროსთან პირისპირ, მე მხოლოდ შუამავალი ვარ თქვენსა და ტაროს შორის. აი ესე მომინდვია თქვენთვის ტარო. გიზურებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ღვთისმფარველობას და ბედნიერ დღეებს. მომავალ შეხვედრამდე.